მიერ ჩატარებულ სამუშაოებით. საერთო წარმოუდგენელია პირველი ნომერი, პირველი კრიტერიუმი, ეს არის უსაფრთხოება, როდესაც საუბრობთ გზავთა გადაყვანაზე. ყველაფერი დანარჩენი მოდის უკვე ამის შემდეგ. ჩაატარო ექსპერტიზა ისე, რომ მარტო დაითვალო კვადრატული მეტრი და საშუალო რაღაც ღირებულება განსაზღვრო, ისე რომ არ დაითვალო რა წონა ქონდა ამ კონსტრუქციას, როგორ სტატიკურ და როგორ დინამიურ დატვირთვებს უძლებდა. მოგეხსენებათ, მეტროსადგურებში არის არა მარტო სტატიკური დატვირთვა, არამედ დინამიური, რადგანაც ამას ემატება ვიბრაციები.